1004 საქმიდან ცოტა ნაკლებ ნახევარის ნაკლები მიიღო ჩვენი რეკომენდაცია. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ გარდა იმისა, რომ იყო სია, რომელიც ესე იყო მომზადებული იმის საფუძველზე, რომ პრეზიდენტის სახელზე იყო შემოსული განცხადებები, პარალელურად იყო საპატრიარქოდან, ამიტომ მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით აღნიშნო, ჩვენ არასდროს ამდენი უცფად არ განვიხილია, იმიტომ რომ საპატრიარქო სიები მაშინ არ მოდიოდა ასე უცფად ჩვენთან. მაგრამ ეს არნიშნავს, რომ საპატრიარქო სია მთლიანად დაკმაყოფილდა. ჩვენ რა თქმა უნდა მივეცით თანხმობა იმ პატიმრებს, რომლებსაც არ აქვს საშინელი ჩადენილი დანაშაულის, არის მკვლელობა, წამლის გამსაღებლობა, გაუპატიმრება, რეციდივისტობა, ტრეფიკინგი. Да, акедан გამომდინარე დანარჩენს ყველას ჰქონდა დარჩენილი ან ნახევარი, ან ნახევარზე მეტი ნაკლები მაპატიეთ და ყველას დანარჩენს ჩვენ გავითვალისწინეთ. არიან მათ შორის ძალიან ძიმე ავანტყოფები და ძალიან მიხარია, რომ 2-3 დღეში ეს ადამიანები უკვე იქნებიან, ჩემე იმედი მაქვს სახში. არასრულწლოვანი ერთია, მე მაშინაც გახსოვს, რომ შემოვდიოდი. მხოლოდ ერთ არასრულწლოვანს მივეცით ჩვენ თანხმობა, 2-ს უთხარი თუ არი, იმიტომ რომ ორივეს ჰქონდა უკვე ნასამართლობა. მე მაპატიეთ, მე 18 წელიწადი ვარ შეწყალების კომისიის ხან წევრი, ხან თავმჯდომარე, ბოლო პრაქტიკულად 8 წელი არ ყოფილა, რომ აქ ვინმე თავზე მდგარიყო. შემდეგ სიები უკვე გადაეცემა. ეს სხვა საკითხია, მაგრამ ჩვენი მუშაობის დროს არასდროს კაციშვილი გარდა კომისიის წევრებისა არასდროს. Ну, ეს მე ნამდვილად ბოლომდე პასუხი ამაზე არ მაქვს, იმიტომ რომ პრეზიდენტი იწალებდა ჩვენი სარეკომენდაციოს ის დანარჩენი რა იყო კიდე. მე როგორც ვიცი, საპატრიარქოდან მოდიოდა, თუმცა საპატრიარქოდან იგზავნებოდა მართლა პროკურატურაში, იქედან გამომდინარე, რომ საქმეები ჩვენ არ ქონდა. აი ახლა ჩვენ საპატრიარქო სიიდან გამოვითხოვეთ საქმეები, გაიგეთ? ამიტომ ჩვენ ვერ ვიმუშავებდით მათ სიებზე, ამიტომაც მე შემიძლია გითხრათ, რომ კომისიაზე ზეწოლა არასდროს არ ყოფილა. Ah, no.